მოგესალმებით, bit, ეს არის გადაცემა საუბრები დეკამოს ბიზნესგუნიასთან. Ჩვენი სტუმრები გახლავთ დღეს ლევანი, მირანდა, მარიამი და ანუტა. მოგესალმებით ჩემო ძვირფასები. Ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, რომელიც ახარებისეული ამბების თხრობა არის. Დღეს უნდა მოუყვეთ იოანე ნათლისმცემლის შობის შესახებ, თუ როგორ იშვა, როგორ დაიბადა იოანე ნათლისმცემელი. მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. Ეთერშია ისევ გადაცემა მეგობრად ღვთისა. Მე გახლავართ მისი წამყვანი სამების საკათედრო ტაძრის მთავარდიაკვანი დემეტრე დავითაშვილი. Პირველ რიგში რა თქმა უნდა ღმერთს უნდა მივაკითხოთ, ეხლა მარტო მოძღვართთან მიკითხვა ეს არაფერს არ ნიშნავს, თუ შენ ღმერთის ძიება არ დაიწყე შინაგანი. Პირველ რიგში რა თქმა უნდა მოძღვართთან სადაც არის საშუალება აღსარებისა, ზიარებისა, ლოცვისა, რო შევისწავლოთ რა ვილოცოთ, როგორ მიმართოთ ღმერთს და ასე შემდგომ. Да, психолог тебе сейчас შეიძლება, этот ауцилебелия, потому что ადამიანი, როდესაც ვთქვათ, нервულ დაძაბულობაში იმყოფება წლების მანძილზე, მას უზიანდება, ვთქვათ, შინაგანი ნერვული სისტემა ან რაღაცა ფიზიკურად ზიანდება ადამიანი და მის ფიზიკურ სიმრთელეს, გამთლიანებას, დამშვიდებას, დაწყნარებას და წონასწორობის მოპოვებას აუცილებლად ჭირდება მკურნალთა ჩარევა, აუცილებლად ჭირდება და ყველაფერი უფრო ადვილად და მშვიდად გამოვა. Zogadat unda vtkvat ro es arabunebrivi adamianisatvis. Adamias es emotsia ar unda akhasiatebdis, magram es ari shedzenil emotsiatagani da ჩვენც ვიცით, რომ როდესაც აი რაღაცის გვეშინია, ჩვენ არაბუნებრივად გრძნობთ თავს. და აი ვთქვათ, ეხლა ჩვენ ქრისტიანები ვართ, ბიბლიის მიმდევარიერი ვართ და აი პირველად როდის იხსენიება სიტყვა შიში საერთოდ. აი დაბადების მესამე თავში თუ ნახავთ, ადამი როდესაც და ევა როდესაც ცოდვით დაეცნენ, როდესაც უფალი მოვიდაო 60-ეშიო, ადამიო მას დაემალაო. Და მე როდესაც უფალმა ვთქვათ ადამთან და ესე იგი მაინც ასე ვთქვათ იპოვა ადამი და დაიწყო მასთან საუბარი, ადამმა თქვა რომ ესე შიშველი ვიყავიო და შემეშინდაო. ესე იგი ეს არაბუნებრივი რამ დაემართა მას და ზოგადად რომ ვთქვათ ესე იგი ეს არის ემოცია რომელიც ახასიათებს უღმერთო მდგომარეობას, ანუ ადამიანში ეს წარმოიშვა ღმერთის დაკარგვით. აი ეს იყო განცხადება, ანუ გამოცხადება იმისა, რომ ყოვლა წმინდა სამება არის ერთი ღმერთი. მამის ხმა ისმოდა, ძეღმერთი ჩანდა, რომელიც მას ნათელიღო და ადამიანურ ხორცში იყო შემოს, ანუ მან კაცობრივი ბუნება ხომ შეიმოსა, როგორც ადამიანი ხო ესე დაიბადა ძეღმერთი და სულიწმინდა მტრედის სახით, რომელიც გადმოვიდა ესე იგი მასზე. ხდება უცნაური რამ, ეს ყველაფერი ქვეცნობიერ დონეზე ილექება. მოზარდი ამას ვერიაზრებს, ვერაცნობიერებს და მერე აი ამ თავის და უნებური, თავის და მიერ გაუაზრებელი პროტესტით გამოხატავს ამ ყველაფერს და აი ამ პროტესტის უმაღლესი ფორმა რასაკვირველია უკვე აი ამ თვითკულობის მცდელობა, როცა ცდილობს, რომ ეს აი ამ პრობლემებს აი ესე გაექცეს. Თქვენ კარგად ისიც ჩემ კარგი პირადი თუ არ იცით და შეგახსენოთ, რომ როგორც ღმერთს ყოველ ადამიანთან მიმართებაში აქვს მკვეთრად გამოხატული ამოცანა და მიზანი, რომ ის ადამიანი ცხონდეს და ღმერთთან მივიდეს, აბსოლუტურად ანალოგიურად ეშმაკს სურს ყოველი ადამიანი და ხუბს. Მე გავიხსენებ მეოთხე საუკუნეში მოღვაწე უდიდეს წმინდა მამას იოანე ოქროპირს, რომელიც კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსი გახდათ და მას სრულიად უსაფუძვლოდ წილი დასწამებს 1000 დანაშაულში, რომელიც მას არ ჩაუდენია და გადაასახლეს აფხაზეთში კონურში.